Aprilie ახალგაზრდული შტაბის წევრები თანატოლებს საპროტესტო აქციებში აქტიურ მონაწილეობას და უკანონობის წინააღმდეგ ბრძოლისკენ მოუწოდებენ. Ჩვენ გვეკუთვნის ჩვენი თავი და 9 აპრილს ყველანი დავამტკიცებთ, რომ მხოლოდ საქართველოში უნდა წმებოდეს ქართველი ხალხის და საქართველოს მოსახლეობის ბედი. Არსად, არც თეცახში, არც კრემში, არსად, არც ევროპაში, არც ბრიუსელში. Ჩვენ უნდა ვიყოთ ჩვენი თავის პატრონები. Ჩვენ უკან დგანან ჩვენი მეგობრები, ჩვენი ძმები, ჩვენი დედები და ჩვენ უკან დგან ჩვენი დედა ეკლესია, ჩვენი წინაპრების სონა. Trei ჭადრაკის სასახლეში საპროტესტო აქცია და ხელოვანი ადამიანებით შეუერთდნენ. Ხანდახან ჯობია კომბალი მოგხდეს, ვიდრე სიტყვა. Ახალგაზრდა ბიჭები ლაპარაკობენ აქ ტრიბუნიდან და ლაჩარს ეძახიან, იმიტომ რომ ლაჩარია. Ნოსტალგები ისეთია, როდესაც სათავეში უსამართლობა ერთმეორეს მოყვებიან. 9 აპრილის ეს ის ტალღაა, რომელიც უსამართლობის გამოა, ამ ხელისუფლების უსამართლობის გამო, საკუთარი მოქალაქის უპატივცემულობის გამო, ტელემედიის დაპატრონების გამო და აი ამ უსუსურობის გამო, რასაც იჩენს ეს ხელისუფლება, რომელიც იწვევს ჩვენი ქვეყნის უპერსპექტივობის გამო. Ხალხის მასა უნივერსიტეტისკენ დაიძრა, სადაც უნივერსიტეტის ხელმძღვანელობის მხრიდან დანერგილი მეთოდები გააპროტესტეს. Მოვითხოვთ იმ რეჟიმის შეცვლას, რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში არსებობს, როდესაც კაგების ენით ელაპარაკება რექტორი, რომელიც ივანე ჯავახიშვილის სავარძელშია მოთავსებული. Ყველანაირად ეწინააღმდეგებს პოლიციურ რეჟიმს, იმ რეჟიმს, რომელმაც ქართველი ხალხი გარყვნა და აუპირებს გარყვნას და უნდა რომ მონობაში აცხოვრობს თელის სიცოცხლე, მაგრამ ამას ვერავინ ვერ ეღირსება, იმიტომ რომ ეს ხალხი არის ყველაზე თავისუფალი, ყველაზე დემოკრატიული და ყველაზე ძალიან მაგარი ხალხი. ქართველი ხალხი აპრილის დღეებში დაამტკიცებს რა მაგარი ხალხია. Პირველ კორპუსთან დაახლოებით 10 წუთის განმავლობაში გზა გადაიკეტა. Ადგილი ჰქონდა მცირე ინციდენტსაც. აქციის მონაწილეებმა ხალხის მასაში პროვოკატორი შენიშნეს. Შემდეგი მიტინგი პროტესტანტებმა საზოგადოებრივ მაუწყებელთან გამართეს. Მათ გენერალური დირექტორის ლევან ყუბანეიშვილის სახელზე განცხადება შეიტანეს, სადაც აპრილის აქციების პირდაპირ ეთერში ტრანსლირება მოითხოვეს. Tundas tanatole vreo daie jos, ce nimic marto, eu Sandro Gugule, nu zura vaza gașului, am reușit că Georgi Gamsamidze, Valeri Khakadze, hodot am hodot marto, am sarșe vărcin, scoa pe uri, am reușit să mă dau jos, saga gașului, saga gașului, marto, am bistam, mi-am gare mai sunt perioci, mat marto, am bistam perioci, dar ce n-am izbotmen, am smahla arua pe redat, scrap, ce n-am izbotmen, am probi sebi, radicalul rebi, atmonde, construcții parlopi, am șudobi, am dumnezeu, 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 am dumnez